გამარჯობა. გამარჯობა. როგორ ბრანდებით? კარგად. თავად? კარგად, მადლობა. ბევრ საქმეში, თქვენს უგნობით საქმეში. კი. ნამდვილად. წინას არჩევნო პერიოდში. მადლობა, რომ ესტუმრეთ BMG Drive-ში. და გადაცემის მიმდინარეობისას შეგიძლიათ ყოველგვარ წვალი მიირთოთ. მე უკვე გავხსენი ერთი, მაგრამ კიდე გვაქვს ერთი. მადლობა. ნებისმიერ დროს. ეს არჩევნები გარდა აქ სოციალური მართულებით ქსელების ჩართულობისა და ასე შემდეგ, რაც საკმაოდ ბევრია და მეც შემხედრია, გამოირჩევა ტექნიკურადაც ცოტა სხვანაირად წარიმართოს. რა უნდა ვიცოდეთ მოქალაქეებმა არჩევნებზე მისვლამდე? კი, ცესკოს აქვს საინფორმაციო კამპანია გარკვეული, თუმცა კარგი იქნება მეტად გავრცელება ამის და რაღაცაა მოწვევა, იმიტომ რომ ბევრი მომისმენია ჩვენსო მიდი და ვინც გინდა შემოხაზე, მაგრამ ეს შემოხაზე რაღაცა თუნდა ამოაგდოთ, იმიტომ რომ აღარ არის შემოხაზე. კი. უნდა გავაფერათ. კი. ხო, ეს არჩევნები ბევრი რამით არის გამორჩეული და მე ორს გამოვყოფ. ერთი არის სრულად პროპორციული დარდება, ესეც უნდა იცოდეს მოქალაქეებმა, იცოდნენ. და მეორე ტექნოლოგიები, როგორც თქვენ აღნიშნეთ, უმეტესობლებზე, თუმცა არა ყველა უბანზე, ესეც უნდა დავასუსტოთ, ხო? პირველი პროპორციული რატომ არის ძალიან კარგი და საინტერესო. ეხლა პარტიებს როგორც დაუჭერს ამორჩეული ხმას, იგივე ასახვა ეკრება პროპორციულად საქართველოს პარლამენტში. აქამდე მაჟორიტარებიც იყვნენ ხოლმე და ეს მაჟორიტარების შემთხვევაში იყო პრობლემა, რომ არაპროპორციულად ხდებოდა ასახვა. ანუ პარტია რაღაცას მიიღებდა, მაგრამ შემდეგ მაჟორიტარების ხარჯზე შეიძლება სხვა პარტიას უფრო მეტი ჰქონოდა. საკონსტიტუციო უმრავლესობა მიიღო. მაგალითად. ამ შემთხვევაში, მოკლედ ეს უფრო მეტად გამოიდისხება და თუ უყურებთ პარტიულ რეიტინგებს, ნახავთ, რომ ეხა ესე უსაშველო რთულია, რომ იმას შეიძლება ჰქონდეს. რაც შეეხება ტექნოლოგიებს, პირველად წელს არჩევნები ტარდება ელექტრონული ტექნოლოგიების გამოყენებით, მაგრამ აქაც შეიძლება ამორჩილს არ შეეშალოს და არ თქვა, არ იფიქროს, რომ ეს არის ინტერნეტი ხმის მიცემა ან რაიმე. ეს არის ელექტრონული აპარატების გამოყენებით, მაგრამ ისე ფურცლის ხმის მიცემა, ფურცელი არის ჩვენი ბიულეტენი. თუ კი ადრე იყო სამაგიდესიები და როდესაც ამორჩეული მივიდოდა ის სამაგიდესიებში მოაწერდა ხოლმე ხელს რაღაცა სახაზავი ეჭირა კომისიის წევრს და ეს ხო ახსოვთ პროცო კი ხო ეხა იქნება აი რაღაცა ვერიფიკაციის აპარატი დგას სადაც პირადობას ჩვენ ჩამოუსმევთ და ჩამოუსმევთ და გაატარებს კომისიის წევრი ეს ჩამოუსმის გაატარებს და ამის მიხედვით მოხდება ამორჩეულის ვერიფიკაცია ამობაზია თუ არ არის და მეორე არის ხმის თვლელი აპარატი, თუ კი ადრე ბიულეტენს დაკეცავდით, კონვერტში მოვათავსებდით და ისე უშვებდით ყუთში, ეხლა ჩარჩო კონვერტის დახმარებით ვათავსებთ აი ამ თვლელში სკანერის მსგავსი აპარატია, სადაც აი წაიღებს აი ამ ქვითარს და შემდეგ მოკლედ ამორჩეული ტოვებს უბანს. თქვენ სწორად აღნიშნეთ, თუ კი ადრე იყო შემოხაზვა, ეხლა არის გაფერადება და მე ყოველას მინდა აქაც ვინც არის ჩვენი მაყურებელი მოუწოდო, რომ არ შეეშალოთ, მხოლოდ ერთი პარტიის ბათილდება ხო შემოხაზული? შემოხაზული ბათილდება და აი მაგალითად კიდე იცით რა ბათილდება, რომ ერთი გავაფერადე მე გადავხაზე მე მეორე გავ. ესეც არ მარტო ერთი გაფერადება არის ნამდვილი ბიულეტენი და ჩვენ ყველა ბათილი იქნება. ამიტომ ყოველას მოუწოდებ, რომ ექსპერიმენტები არ გავაკეთოთ და მხოლოდ სასურველი პარტიის წინ გავაფერადოთ ბიულეტენი. თუ გაგვიფუჭდა, შეგვიძლია ერთხელ გამოცვალოთ, ხო? მაგრამ ერთხელ შეიძლება გამოცვლა? ხო. მიზან მიმართულად რობერჯერ და ასე რა თქმა უნდა არ შეიძლება, ამიტომ აკაც ვიცოდეთ. ფოტო და ვიდეო გადაღება აკრძალულია ბიულეტენის კაბინაში. ეს რაც უნდა დავალება მიიღოს ამორჩეულმა, იცოდეს რომ ასეთი რამ არის უკანონო და უნებლიეთ უკანონო ქმედება არ ჩაიდინოს. და ამიტომ ყოველს ურჩევ რომ ეს ერთი. ასევე ბევრს ვფიქრია რომ აი ყოველს გადავხაზავ. და მე ამ შემთხვევაში მინდა ამორჩეულს ვთქვა რომ ყოველს გადახაზვა ნიშნავს რომ თქვენი ბიულეტენი ბათილია ავტომატურად და ფაქტიურად აღარაფერში არ ითვლება. ამიტომ მაინც მნიშვნელოვანია რაიმე არჩევანის დაფიქსირება. პროტესტის ეს ფორმაც რაღაცა. ხო, აი ზოგიერთ ქვეყანაში არ ყოველს წინა აღდეთ არის მაგალითად. ჩვენთან არ არის ასე და ამიტომ მნიშვნელოვანია რომ თუ მიდიხარ დააფიქსირო შენი არჩევანი. თუ პირადობის მოწმობას რაიმე ტიპის დაზიანება აქვს, ან შეიძლება ატაკონდეს გასული, პასპორტით შეუძლია თუ არა მონაწილეობა მიიღება არჩევნებში. და პასპორტით შეიძლება მონაწილეობა, აკაც სოგონ ვალიდური უნდა იყოს, თქო და პასპორტით. ზოგადად პასპორტი თუ ვალიდურია და პირადობა არა. ვალიდური დოკუმენტი უნდა გქონდეს, თავარი ეგ არის. და ამ შემთხვევაში შეიძლება პირადობითან პასპორტით ხდება საქართველოს შემთხვევაში. აქვე მინდა უთხრა ყოველას, რომ ძველი ID ბარათები, რომელიც იყო ლამინირებული 2011 წლამდე რაც იყო, ესენი გაუქმდა. და მოკლედ ID-თან პასპორტი შეიძლება. აქაც და საზღვარგარეთაც მათ შორის ისიც რომ წელს ბევრი
ადამიანი აპირებს მონაწილეობას ვიღებას ქვეყნის ფარგლებს გარდა. მარტივად შეიძლება ჟღერდეს ხო, მაგრამ უფლებები, რომელიც უნდა იცოდნენ ამ შემთხვევაში მოქალაქეებმა, საჯარო მოხელეებმა, მათ შორის, როგორ შეიძლება ამ უფლებების რეალიზება და თავის დაცვა? ხო, ძალიან სწორი შეკითხვა, ამიტომ თავი რა არის? ერთია რომ ჩვენ სულ ხედავთ არჩევნებში ხელისუფლების ნებას, რომ რაღაცა ყველაფერი გამოიყენოს და შეინარჩუნოს ხელისუფლება და ეს არ არის ხო პირველი ხელისუფლება, რომელიც ამას ისწრებს, ამიტომ თავი ამ შემთხვევაში არის, როგორ უპირისპირდება ამას ამომრჩეველი და ჩვენც ამიტომ ამ არჩევნებზე გადადაგურებს ამ თავი აქცენტი გვაქვს ამომრჩევლის ინფორმირებაზე. და მე დავიწყოთ საჯარო მოხელეებით. საჯარო მოხელეები ემსახურებიან ქვეყანას თავის საქმიანობით. ისინი წესით და რიგით თავის პოზიციებზე არიან კვალიფიკაციის მიხედვით, საქმიანობის გამოცდილების მიხედვით. ამიტომ მათ ჩვენ უნდა უთხრათ, რომ თქვენი იყოფნა არ არის დამოკიდებული რომელიმე პარტიის ყოფნაზე ან არ ყოფნაზე ხელისუფლებაში, არამედ თქვენს გამოცდილებაზე, კვალიფიკაციაზე და არც ერთ პარტიას არ აქვს უფლება, რომ მოსთხოვოს მათ მათ სასარგებლოდან საწინააღმდეგო კამპანია, იმიტომ რომ მათ იცავთ კანონი, კანონის მიხედვით საჯარო მოხელეები არიან დამოუკიდებლები, რა თქმა უნდა, არასამუშაო საათებში მათ შეუძლიათ აგიტაციაში მონაწილეობა, მაგრამ დავალდებულება რომ თქვენ ადმინისტრაციულ რესურსი ხართ და ჩვენ დაგვიჭირეთ ხარი ან ჩვენ, ეს არ შეიძლება, ეს არის უკანონო. ამიტომ მათ უნდა იცოდნენ რომ კანონი იცის პირველი, ეს არის თავი. და აქვე ვიტყვი რომ ჩვენ არაერთმა მოგმართა სკოლის მასწავლებელი იქნება, დირექტორი თუ სხვა საჯარო სამსახურში დასაქმებულმა ადამიანებმა და მათი უფლებების დაგვიცავს, როდესაც თქვათ გაუთავისუფლებიათან წნეხი ყოფილი ამის გამო. მეორე, ასევე ამორჩეულმა უნდა იცოდეს თავისუფლება, რომ მისი ხმა არის ფარული და არც ერთ პარტიას არ აქვს უფლება მოსთხოვოს გაამჩხანოს ვისაცებს ხმას. შეიძლება კითხოს, კარდაკარს ატარებენ უფლებებს და კითხოს, მაგრამ თუ კი ამომრჩეველს ეს არ სურს, მას შეუძლია არ გაამჩხანოს და მით უფრო არჩევნების დღეს ამაზე ეწოლა მიუღებელი და წარმოუდგენელია და კანონი იცავს ამომრჩეველს, იმიტომ რომ პირდაპირ წერია რომ ამომრჩევლის ნება არის მთავარი და მთავარი პრინციპი არჩევნების არის ხმის მიცემის ფარულობა. ამიტომ ამორჩეულმა უნდა დაიჯეროს საკუთარი თავი, საკუთარი უფლებები უნდა იცოდეს და შემდეგ ვეღარავინ ვერ მოახერხებს მათზე ზეწოლას სულ ერთია რომელი პარტია იქნება ეს.